სახალხო ბაზრობა მეგობრებო ხელნაკეთებია და თან განსაკუთრებულად ასეთ პერიოდში და ასეთ ფასიც კი არ მინდა ვიკითხო თუ რამე აწერია აწერია თუ არა და ნუ ხვდებით ხო ხა ჰენდმეიდებია რა და საკმაოდ საყვარელი რაღაცა ფუფუნებია ძალიან ლამაზი ვაუ ერთმანეთის გულშის ხედან ლევა. ხო და შიგნი რა ბავში ყავთ? ბავში ყავთ. ბავში ყავთ. ზღარ. ამას რაღაც ისინი ყავს ნაყოფი. კენგურუა? ხო, კენგურუ. კენგურუ. ვაიმე სპილოები ნახე ლელო. ლელო. ლელო სპილოები ნახე მოდი რა გეხოწები? სპილოებს შეხედე ერთმანეთში. Obrunabi spilebs. Wow, obrunabi ae. Yo, 12 10. ესეთი დაფები, ზღარბი, ვეშაპი, თევზი, აქ არის 22 ევრო ეს რაღაცები. ან ლამაზებია. აი პურებია, პატარა ეკონომიკები. სანთლების სექცია, მოდი. სამურას პელებთან მიბრუნდე. სპილებთან მიბრუნდე? ხო. მე რა ვიცი, მაინტერესებს სპილების. ოუ, როგორი საყვარელი სანთლებია. ვაუ, ვაუ. Oh wow, hello. Yes. Wow. Wow. Yes, yes, I want to go to the Ashkara. All right. სანტლებს ლამას სანტლებს და 25 და 30 ევრო? ხა. სანტლებს რა ვიცი. ეგ რა არის? აუ ხომ არა რასაყვარელია. დედამიწაა. ბატრიალე. ვაუ. და როგორი გაშალაშინებული? 160 ევრო. აა სკამებს უყურე ტაბურეტები აა პატარა დედამიწებიც აყავს გეხვეწები ეგ ბახში რო პლასტელინს მაძლევდნენ გამოსაძერწად ისეთი რაღაც მახინჯობებია
ماكسيموم اي اس بو ليكاس كاوخردهبودا ساچوكرات دا اس پيلو شين تيما ماكاري ناتيس كيسة تمشاد مودي وقوري اما بلا بوداس واو ماكاري ميدوزا بيتس تتا راما كاريا خو ايك ناخ قوچاخ كوكونا بوشتا بيچا هلا با كوكونا بوشتا بيت اورا لامازيا انو خزه مشاوبه وقوارت وقوارت چانس شوشا میبینم هم میدی خطر اونو باید بکنم دای تکت کیا تکت شیشا خی اکی سو گلین توینی امیدا اکی وزی چاو جکی واو مقلت میخواد تو میشه تو این ستو سکاریا تا زمتاریا من میتونم با قابلی وار شن تو مگه تنها خاشش شغلیا کاموکلیت استایشی دیگه ویدت. کاموکلیت کاموکلیت کجا؟